Abi. ძმაო, სტუმრები გვყავს. შეხედე? აზრაილი? Ben bu saatten sonra bir tek... ახლა მხოლოდ მასველი იაჰია. Sen kolay. ასე მარტივად მოკვდები მუსა? Kim bu? ეს ვინ არის? ვერ ვიცანი. შევქეთია ძმაო. Oğlum ben ერთ შევქეთს ვიცნობდი, ის მოსანახულებლად კი არა, bizim და სასაფლავებლად მოდიოდა. ziyaretimize değil. Nasıl da bir კარგად მიცნობ. geleceğim. მოგვაკითხავ, შენს დასაფლავებაზე აუცილებლად მოვალ. Bunca sene çök çök. ყველაფერს დავიბრუნებ, რაც ამ წლებში წამართვი. Allah Allah. ღმერთო. რა ვქნა შევქეთ? Onu da sen söyle. თვითონაც იცი იაჰია. Ya benim ან yanımda ჩემთან ხარ, ან შენს ძმასთან. yanında. Ne diyorsun? რაზე ლაპარაკობს ძმაო? Şimdi böyle... ერთით ჩვენს ადგილას იყოს ვნახავდი, რას გააკეთებდა. Konuşsun bakalım ne diyor. Nokta. მორჩა. Gitti. მორჩა. İleride. ძმაო, შევქეთ ბეი გეძახის. Oğlum ölmüş შვილო, gibi ya. ეს შევქეთი მკვდარი ვიდგდია. Bir baktım თუ ცხედარია, ტყუილად აღარ ვათრიოთ. bizim mekana. Yok abi yok. არა ძმაო, არ მომკვდარა, უბრალოდ გული აქვს სასული. არ ინერვიულო. Ayhan. აიჰან. ადაკი და აქ მოდი. სრაფად. Hadi çabuk. სრაფად. Oğlum bir შვილო, baksana bak. პულსი შეუმოწმე. დროზე შეამოწმე, რამე არ მოუვიდეს. Tamam abi. არ ინერვიულო ძმაო, ყველაფერს მივხედავ. არ მომკვდარა. Atıyor. არა, პულსიც აქვს. Kapıyı kilitle. კარი ჩაკეტებინმე არ შემოვიდეს. Neler olur? Babasını öldürmeyeceğim diye söz vermiş. ეს მას ისე რატომ ელაპარაკები, თითქოს მამამისის მოკვლის პირობა არ მქონდეს დადებული. გოგოს ალხში ტყუილად გავუშვი, კემალს არ მოკლავ ფიქრეთ. ამას მეგეუბნები. Arkadaşım sen მეგობარო, ვერ გაიგე? ის კაცი თვითონ გვიპირებს მოკლას რა ვქნათ? სამიზნედ უნდა დავუდგეთ? თუ საჭირო იქნება კი. La ღმერთო ჩემო, Allah'ım. ღმერთო. İki kadar paketlemiş şey. კიკებმა შევქეთი აიყვანეს. Yaşıyor. ხომ ცოცხალია? კი, ცოცხალია. ძალიან კარგი. წავიდეთ. Soralım bakalım. შევქეთს ვკითხოთ ჩვენს მოკლას როგორ აპირებდა. Çocuk da öldürecekmiş. Kızlar haber. გოგოებს უთხარით, დიდემს როცა უნდა მაშინ დაბრუნდეს. Tamamdır. კარგი. Dikkat edin. ფრთხილად იყავით. Fikret'in nerede? ფიქრეთი სადმე ხავთ? შენც იცი. Ben nereden bileyim Osman? Sabahtan beri. საიდან უნდა ვიცოდე? სულ აქ ვდგავარ. Nerede yok oldun? ჯერ გაქრი, მერე გოგოებმა დიდემი გაიყვანეს. Allah Allah. ღმერთო. Ya sana ne Fikret? და რა შენი საქმეა ფიქრეთისაც წაიყვანეს? Ulan bilmiyorsun. ყველაფერი იცი და უფროსივით იქცევი. მაშინ თქვი რომ არ იცი. Uzatma da. ნუ ართულებ. Bana bak lan. იცი რა, ნამდვილი დათვი ხარ. Senin mevsim. ახლა შენი სეზონი მოდის და გაიღვიძე. Ha sen kendine bak. შენს თავს შეხედე ენოტო. ღმერთო ჩემო. საყილებზე წამომიყვანეთ და საბოლოოდ არაფერი იყიდეთ. ვერ გავიგე. დიდემი საყიდელი რა იყო? ალო, თურან, მოურჩით. უკვე წამოვიდეთ? კარგი. თურანს ეკითხები როდის დაბრუნდე? ეგ რა შუაშია? კარგი, დავსხდეთ. Camut. რა შეჭამთ? რა გინდათ? ჩემთვისაც იგივე შეუკვეთეთ, რაც თქვენთვის. ახლავე მოვალ. რა? არ შეგიძლია მიწერო? ლაპარაკი აუცილებელია? რა იყო დავინახე რომ თურანი რეკავს და ვუპასუხე. ამის წინაშე? ინტრიგების და ტყუილის დედოფლის წინაშე? დამლა გამარჯობა. ზეინეფი სახლშია? რა მოხდა? უბრალოდ სახლიდან გამომიყვანეს და მგონი ზეინეფთან დაკავშირებით რაღაც ხდება. ზეინეფს ესმამ დაურეკა. ისიც გავიდა.
გასაგებია, ანუ ფიქრეთი ჩვენთან დამალეს. ზეინები და ესმა კი მის სანახავად ჩვენთან მოვიდნენ. დარწმუნებული ხარ დიდემ? ჩემი ინტუიცია როდის შემცდა რა დამლა? ესმა, ნახე? ხო, რაც მოვისმინე მოვუყევი. შენთან რა ხდება? მამა შენს ველაპარაკე, არ ენერვიულო. თქვა რომ მოაგვარებს. სად არის? ბაღში. ჩემს გასვლაზე რამე თქვეს? იკითხეს სად არისო? ვუთხარი რომ მოიწყენი და სუფთა ჰაერზე გახვედი. გმადლობ. მართლა გამზე. დიდი მადლობა. მაინც თვალიადებდნენ, კარგი? რა ხდება ზეინებ? შენი ძმა თავის შეყვარებულს შეახვედრე? რას ამბობ დამლა? ფიქრეთის ცოლი მე ვარ, მაგრამ ის სანახავად რატომ ხაც ესმა მიყავს? რატომ ზეინებ? შენც ხომ შეყვარებული ხარ? იცი სიყვარული რა არის? ასეთი რთული გასაგები რატომაა, რომ შენი ძმა მიყვარს? დამლა, ესმა და ჩემი ძმა იმიტომ შევახვედრე, რომ სიკვდილ სიცოცხლის საკითხი იყო. იმიტომ არა რომ ერთმანეთს ჩახუდებოდნენ. ქემალის სახლში ჩემი ძმის სიკვდილს გეგმავენ. ის გოგო კი მოვიდა და ეს ამბავი მითხრა. რა მექნა? რა უნდა მექნა? შეგეძლო გეთქვა რომ სიკვდილ სიცოცხლის საკითხია ზეინებ. მეც არ ვიცოდი რა ხდებოდა. ტელეფონზე ამაზე არ მითხრეს. თუმცა ისიც ვერ ვიფიქრე რომ დიდემ ხანი მიდარეკავდა. რომ ერთი სული აქვს ერთმანეთთან გვაჩხუბოს. ზეინებ ღვთის გულისათვის დაჯექი გთხოვ. გთხოვ. იცი დიდემს რატომ ხვდები ხოლმე? რომ გამოვკითხო. ჩემი მეგობარი არ არის. თუმცა მე და შენ ნათესავები ვართ. ფიქრეთი ორივეს გვიყვარს. ორივეს გვინდა დიდემი წავიდეს. უბრალოდ ბედნიერი იყავი. ეს არ მიგრძნია დამლა. მით უმეტეს მაშინ, როცა დედაჩემი და ჩემი ძმა ციხეში გაუშვი. ამას სხვა კუთხით შეხედე ზეინებ. მეც ჩავჯექი. მისმინე მინდა ერთმანეთს მენდობოდეთ. ყველაფერს გავაკეთებ, რაც შემიძლია. კარგი? კარგი. მაშინ ასე მოვიქცეთ. დიდემთან კავშირი შეწყვიტე. საერთოდ ნუ ელაპარაკები. კარგი. შენც ესმას ასე მოექცევი? ისინი ერთად არ არიან. ეს შენც იცი. და სავარაუდოდ არც იქნებიან. თან მე თქვენი ურთიერთობა არ გამიფუჭებია. მართლა ასეა. ჩემი ძმის და შენს ურთიერთობასთან საქმე არ მაქვს. მე არ მეხება. კარგი. ეს ჩემთვის საკმარისია. ფიქრეთის დასაბრუნებლად ყველაფერს გავაკეთებ. შეგიძლია არც დამეხმარო. უბრალოდ ხელს ნუ შემიშლი. ილოცე რომ ფიქრეთი სახლში ჯანმრთელი და უნებელი დაბრუნდეს და ციხეში არ მოხვდეს. ჩემთვის სულ ერთია მერე ვისთან იქნება. მოგბრძანდით. მადლობ შვილო. კარგი, შემოდი. შემოდი. რატომ მიჩქარე თურგუთ? კიდევ რამდენიმე დღე დარჩენილი ყავი საავადმყოფოში. დაჯექი, დაჯექი. აი აქ დაჯექი. დაჯექი. მე თხანს ვერ დავრჩებოდი. კარგად ვარ, არაფერია.
დილით შევქეთი მოვიდა. რა უნდოდა? იმაზე ფიქრობდა, რაც შენ თქვი. ამბობს ისკანდერი მართალიაო. ამას სისულელეს ამბობს. ძმაო, ერთი წუთით. ვიძია თურქუთ? ჰალილ იბრაჰიმის სიკვდილზე არ ვილაპარაკოთ. ამჯერად ისე მოვიქცეთ, როგორც ისკანდერი ამბობს. უფრო დეტალურად ძმაო თურქუთ. უნდა ერთად შეგვკრიბო. თქვენ იდრისის ტყვიას დაივიწყებთ. კემალს დაველაპარაკები. ისიც დაივიწყებს თავის ტყვიას. ჰალილ იბრაჰიმს და ფიქრეთს თუ მოველაპარაკეთ? ხანგრძლივი მშვიდობა გვექნება. რაღაცები შესაძლებელია, რაღაცები კი არა, მამა. საკმარისიაშვილო. ისკანდერიშვილის სიკვდილს შეეგუა. შენ ვიღა გეკითხება? ჩემი ერთადერთი შვილი ხარ. ვერ დაგკარგავ. ისკანდერივით გამოცდილიც არ ხარ. შემიძლია შეხვედრა იქ მოვაწყო, სადაც ინებებთ. მას შეხვედრა არ დაუნიშნავს. დაურეკე და იკითხე. თუ დაგვთანხმდებიან, შევქეთს დაურეკოთ. ადგილი და დრო გავარკვიოთ, შენ კი ადექი. ასე არ შეიძლება. უნდა დაისვენო. დაეხმარა შვილო. კარგი, თქვენ ისხედით. ფრთხილად. კარგი. აბა, ამ ამბავზე რას ფიქრობ, ბიძია? თვითონ გავები. ეგრაც ნიშნავს. შეიკრიბებიან და მე ჰალილ იბრაჰიმს და ფიქრეთს ერთად გაგვანადგურებენ. გასაგებია, რომ ამაზე ილაპარაკეს, თორემ ამ წინადადებით არც თურგუთი, არც შევქეთი არ გამოვიდოდა. და კემალი? მე თუ მკითხავ, ისიც ჩართულია. ახლა უკვე მესმის ამ ყველაფერში შევქეთი რატომ ჩართე. შვილო იაჰია, მართლა ისეა, როგორც ამბობდი. ნახე, როგორ ტკბილად ეძინა. ამდენი დრო გავიდა და შეხედე. ახლა იღვიძებს. ძალიან ბევრს ლაპარაკობდა და დაიღალა ძმაო. შევქეთ. ახლა ჩვენზე არ იფიქრო. იმაზე იფიქრე, ისინი რას გიზამენ. ამიტომ ვიდრე რამე სიტყვი, კარგად დაფიქრდი. დაფიქრდი, შევქეთ. დიდ შეცდომას უშვებთ. ფიქრეთ. კარგი, ისინი არ მიცნობენ, მაგრამ შენ ხომ კარგად მიცნობ. ამ ყველაფრიდან თავს ვერ დააღწევთ. კარგად გიცნობ, შევქეთ. ჩემს მეგობრებსაც წარგიდგენ. ადამიანი, რომელსაც ხედავთ, აკაურობის ყველაზე დიდი ვამპირია. ყველას შემოსავალში წილი აქვს. წილში იმათაც უზის, ვისაც შემოსავალი არ აქვს. მის სიმამაცეს რაც შეეხება, კავშირები აქვს. სიმამაცეც ამ კავშირებს ეყრდნობა. შემეშინდა. ოღუს, იქნება ყავით გამომასპინძლდეთ და გავუშვათ. მეც ვფიქრობ, მაგრამ არ ვიცი, სად გავუშვათ. ეგ თვითონ გადაწყვიტოს. შევქეთ, გადაწყვეტილება უნდა მიიღო. იმ სამყაროში გირჩევნია გაშვება თუ აქ გირჩევნია დარჩენა. რა გინდათ ჩემგან? ნახეთ, ეს სამყარო აირჩია.
გონი ამბობს, რომ არ მომკლათ და ყველაფერს მოგცემთო. İsterseniz veririm dedi kendi lisanında. შეხედეთ, Güzel. ძალიან კარგი. შეხვედრა დაგიგეგმავს და იქ თურმე ჩვენს მოკვლას აპირებ. გავიგეთ ეს ქემალისთვის გითქვამს. ფიქრეთს ეს ცოტა ეწყინა. ხაფანგების ფობია აქვს. ეს ამბავი უფრო დეტალურად მოგვიყევი. მსგავსი არაფერი მithქვამს. ქემალმა მოიგონა. კარგი, მაგრამ ეს ქემალს არ მოუყოლია შევქეთ. ეს როგორ? შევქეთ. ახლა შანსი გაქვს სიმართლე გვითხრა. შენს ადგილას ამ შანს ხელიდან არ გავუშვებდი. თურგუთმა ვერ მოითმინა და ისკანდერს უთხრა და მანაც მაშინვე ენა მოგიტანათ არა? შევქეთ. შევქო. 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 შევქო მომისმინე? მომისმინე. კითხვები კი არ უნდა დასვა, უნდა უპასუხო. გასაგებია? მიდი. მიდი. გარანტია მომეცით რომ არ მოკვდები და ყველაფერს მოვყვები რაც ვიცი. მიეცი შვილო გარანტია. Bekletme Şevko'yu. შევქო, ნუ შეაწუხე რა. კარგი, კარგი, შემეშალა. საკმაოდ კარგად არ აგიხსენი. მომისმინე, კითხვები არ უნდა დასვა. გარანტიაც არ უნდა ითხოვო, კარგი? უბრალოდ კითხვებზე უნდა უპასუხო. ნებისმიერი თანამშრომლობისთვის მზად ვარ. ნახე რა კარგი დასაწყისია. ახლა ის მითხარი, ვის მოკვლას აპირებდით ამ შეხვედრაზე ჩვენს გარდა? ისკანდერის და ქემალის. 20 წელი ერთად იმუშავეთ. თქვენი გავდივართ. სად? შევქეთს ქემალთან წავიყვანთ. ჩვენ რომ ვუთხრათ შევქეთი შეხვედრაზე მოკვლას რომ უპირებდა, ამას არ დაგვიჯერებს. მაგრამ თუ შევქეთი ყველაფერს თვითონ იტყვის, დაუჯერებს. ასე არ არის შევქეთ? შენ რა სიტყვი? რას აკეთებ ჰალილ იბრაჰიმ? სასეირნო დაცხომ არ გაიყვან. ერთად გავიყვანთ. ვერ გავიგე? შევქეთს ქემალთან ერთად წავიყვანთ. მე რატომ უნდა წამოვიდე? თქვენ წაიყვანეთ და რაც უნდა ის უთხრას. ჰალილ იბრაჰიმს უნდა თქვენი მტრობა დაასრულოს და შეყვარებულების შეარიგოს. ასე არ არის იაჰია? ზუსტად ასეა. ჰალილ იბრაჰიმ, თუ მპირდებით რომ არ მომკლავთ, ყველაფერს მოვყვები. ყველაფერს, კარგი? იაჰია. ახლა აქ იმიტომ ზიხარ რომ გვაინტერესებს რა სიტყვი შევქეთ. შენი სიკვდილი რომ გვინდოდეს, აქ ხომ არ იჯდებოდი? ძმაო, მომისმინე. ახლა ქემალთან წავალთ და იქ ჩემს წინააღმდეგ დაიწყებს ლაპარაკს. არ მინდა ქემალის შვილის თანდასწრებით მოკლა. სჯობს თქვენ წახვიდეთ და მე დავრჩე. არავინ არავის მოკლავს ფიქრეთ, მათ შორის არ შევქეთს. გადარჩი შევქო. იმ შევქეთმა ერთი სიტყვა მოგვიგდო და გაქრა. თურქუთს ელაპარაკე ჯამალ. შეხვედრა როდის იქნება? ველაპარაკე ძმაო. შევქეთის განელის შეტყობინებას.
თუ იმას გააკეთებს, რასაც შეკვირდა, büyük iş olur. დიდი საქმე იქნება. Şu Halil İbrahim. მე მხოლოდ ჰალილ იბრაჰიმის ნაწილი მაღელვებს, დანარჩენი პრობლემა არ არის. ძმაო, ეს საკითხი ასე არ უნდა დასვა. შესაძლებლობა გამოჩნდა და უნდა გამოვიყენოთ. მე ჩემი გრძნობებისგან შევდგები, ჯამალ. გადამარჩინე, ახლა რა ვქნა? მე მოვკლა? Tamam işte. კარგი ბიძია, მაშინ უთხარი, რომ Sen o esnada შენთვის ეს მიუღებელია და წადი. kabul edemem deyip mekanı terk და eder. მე რა მოხდება? Ne olacaksa senin arkandan olur. Borçlu. ვერ ვიტან, როცა ვალში ვარ. Orhan. ორჰანი რეკავს. Söyle Orhan. გისმენ ორჰან, Ne demek? რას ნიშნავს კართან არიან? Ne diyor oğlum? რა ხდება შვილო? Anlaşıldı. გასაგებია. Halil İbrahim ჰალილ იბრაჰიმი მოვიდა. yanında. მასთან ერთად ფიქრეთიც. Abi. ძმაო, უფლება მომეცი ეს საქმე დავამთავრო. Dur Cemal. მოიცადე ჯამალ. Ben gideyim. ახლა გავალ და ფიქრეთს ორ სიტყვას ვეტყვი. Ondan sonra. მე სახლში დავბრუნდები. თქვენ რაც გინდათ, გარეთ გააკეთეთ, კარგი? კარგი? Esma, ესმა, Halil İbrahim ხალილ იბრაჰიმი და ფიქრეთი მოვიდნენ. nereye geldi? სად მოვიდნენ? Kapının önündeler. აქ არიან. გადმოდი. შევკეთს აქ რაღა უნდა? Ne oluyor Halil რა ხდება ჰალილ იბრაჰიმ? შევკეთს რაღაც აქვს სათქმელი ქემალ ბეი. თუ რამ აქვს სათქმელი თქვას? თქვენ რა შუაში ხართ? Birlikte plan თქვენ ერთად ჩვენი მოკვლა დაგეგმეთ. Bizi ჰალილ იბრაჰიმმა იფიქრა, რომ ამ გეგმის თქვენთვის უცნობი დეტალების გაგებაც დაგაინტერესებდათ. duymak istersiniz belki diye düşündü Halil İbrahim. Sen bir araya შენ ნუ ერევი, ჰალილ იბრაჰიმი თვითონ მოყვება. kim der? ქემალ ბეი, თქვენი და ფიქრეთის საკითხი დღეს არ განიხილება. ჩვენი ყველას წინააღმდეგ შეთქმულება იგეგმებოდა. Hepimize karşı kurulmuş bir komplo var. შევკეთმა თვითონ თქვას და ფიქრეთთან მერე ისაუბრეთ. Ondan sonra Fikret'le kaldığımız yerden devam ederiz. ხომ ასეა? Ederiz. კარგი, Tamam. კარგი. Geçin. შემოდით. Silahları იარაღი დატოვეთ. Silahımız yok. იარაღი არ გვაქვს, სალაპარაკოდ მოვედით. Konuşmaya geldik, yürü. Olsun biz. კარგი, მაგრამ მაინც შევამოწმებთ. Ay yok ben hiçbir şey anlamadım. ვერაფერი გავიგე. შევკეთი რა შუაშია? Anlamadım. მეც არ მესმის. Onu öğreniriz şimdi. ახლა გავიგებთ. Yürü. შემოდით. Evet Şevket. შევკეთ, გისმენთ? Sabah დილით ერთი გითხარი, ახლა რამე სხვა გაქვს სათქმელი? Merak ძალიან საინტერესოა. Kemal. ქემალ, Rahat ol. მოვდუნდი. Bizim გიცავთ. altındasın. Bak benim toplantı მისმინე შეხვედრა მინდოდა, იმიტომ რომ Halil İbrahim. ჰალილ იბრაჰიმთან ერთად Seni ve შენ და შენი ოჯახიც გამენადგურებინეთ. Ne diyorsun lan sen? ახლა რა ჯანდაბას ამბობ? Dediğimiz გინდოდა ყველა შეგეკრიბეთ და ერთად ამოგეწყვიტეთ? İskender. ისკანდერიც უნდა მომკვდარიყო. Sen. ეს გადაწყვეტილება
დამოუკიდებლად მიიღე, შევქეთ? თქვენს რომ ამას თუ არ გავაკეთებდი, რუსო მოვიდოდა და მეც და ყველა სხვაცაც დაგხოცავდა. იძულებული ვიყავი. რუსო? მოვიდეს. რუსიც და მისი მთელი ოჯახიც. ქემალ ბეი, შევქეთი ჩვენთან იმუშავებს და ყველაფერს მოგვიყვება, რასაც გაიგებს. უკვე ვიცით, რაც გაიგო. ტყუილის გარდა რა უნდა გვითხრას? შენ რა გაგიჟდი? ეს რას ნიშნავს? რა უნდა გამეკეთებინა ჰალილ იბრაჰიმ? ამ ადამიანმა გამყიდა და ცოცხალი დამეტოვებინა? გჭირდებოდა ყველაფერს მოგვიყვებოდა, შენი აზრით მისი მოკლა ჩვენ არ შეგვეძლო? მამა? ესმა, ზემოთადი. გამზე, ზემოთადით. წამოდი ესმა. მოკვდა. რა ვქნათ? თქვენ არაფერს გააკეთებთ. ჯელალ, ცხედარი თურგუთის ეზოში გადააგდე. ყველამ ნახოს როგორია ჩვენი ღალატი. კარგი ბიძია, ყველაფერს მივხედავ. გინდა სამიზნე შენ გახდე. ის საკმარისი არ არის რომ ისროლე, ახლა მათაც აიძულებს შენ გესროლონ? არავის იგვეშინია ჰალილ იბრაჰიმ. ყველა მიცის სად ვართ. ამ წუთიდან ისიც ეცოდინებათ ვის მხარეს ვართ. კიდევ ერთხელ გმადლობ. ორჯერ გადამარჩინე. ამჯერად ყველა გადაგვარჩინე. ამ წუთიდან ისე იქნება, როგორც შენ იტყვი ჰალილ იბრაჰიმ. თუ იტყვი ფიქრეთმა მესროლოს, არც მე, არც ჩემი ძმა შურის ძიებას არ დავიწყებთ. გასაგებია? კი იმსახურებ, მაგრამ ამ ადამიანისთვის ილოცე. შეცდომა დაუშვი. ყველასთვის სასიკვდილო განაჩენს მოაწერე ხელი და კიდევ ფიქრეთის სროლაზე ლაპარაკობ? თუ ამ წუთიდან ისე იქნება, როგორც მე ვამბობ, შენს და ფიქრეთ შორის ომი უნდა დამთავრდეს. ახლა და აქ. გასაგებია? როგორც ფიქრეთმა თქვა, შევქეთის სიკვდილში ჩვენ ყველას დაგვადანაშაულებენ. ჩვენი კონფლიქტი ახლა მხოლოდ მათ აწყობთ. ძმაო, ოღოზი მართალია. კარგი ჯამალ, ნუ ართულებ. მე ფიქრეთს პატიობ. მე არ მიპატიებია და ვერც გაპატიებ. მაგრამ ზიანს არც ქემალს და არც მის ოჯახს არ მივაყენებ. ფიქრეთ, კარგი მორჩით ამაზე საუბარს. რა ვქნა, ჩახუტებას არ ვაპირებ. არც მე. ფიქრეთ. ღმერთო ჩემო. ესმა, გილოცავ. რას ნიშნავს შევქეთის ქემალის სახლში წაყვანა? მეთაურო, ჩვენ ხომ ვერ გადავაფიქრებინებდით, არა ჰალილ იბრაჰიმმა თქვა, თუ გაიგებს ჩვენს მხარეს გადმოვაო. მეთაურო, გიჟებზე ლაპარაკისას გაითვალისწინე, რომ ქემალს ფიქრეთისთვის არ უსვრია. ასე არ არის, მეთაურო? მუსა, ახლა შევქეთი პირში ეტყვის, რომ გაყიდა და გგონია, ქემალი ამის მერე ცოცხალს დატოვებს? მეთაურო, შევქეთის საქმე ჩემს ძმაზე, იაჰიაზე არ აისახება. ხომ ასეა? ამ საქმეს ხომ ხელი მხოლოდ თქვენ გამომოვკიდეთ? სარგებელი არ მიგვიღია. ასე არ არის, იაჰია? ჯერ არა, მაგრამ მივიღებთ. უბრალოდ როცა შევქეთი მოღალატე გახდა, ჰალილ იბრაჰიმმა და
მე მისი ქონების კონფისკაცია გადავწყვიტეთ. მერთო ჩემო. ჰალილ იბრაჰიმს კითხეთ ერთი ვის რა ქონებას გადასცემს. კითხეთ. მეთაურო, ჩვენმა აიჰანმა საავადმყოფოში საბუთებს გადახედა. რამე ხომ არ დარჩა? ჩემს ძმას იაჰიას აინტერესებს, შეგვიძლია თუ არა მათი გაქრობა. სულ რატომ წუწუნები იაჰია? გონია ვიტყვით რომ შევქეთი თქვენ მოიტაცეთ? მართალი ხართ. ხომ არ იტყვით რომ შევქეთი ჩვენ გავიტაცეთ არა? ხედავ ძმაო, ადამიანი გვეუბნება შვიდად იყავითო. ხო, შვიდად იყავით. გზა თვითონაც ვიცი. მორჩა. დაწყნარდი. წყნარად ვარ. შევქეთი არსად ჩანს. მისი ხალხი ამბობს რომ საავადმყოფოში შევიდა, მაგრამ იქიდან არ გამოსულა. სამწუხაროდ. რას ნიშნავს შევიდა, მაგრამ არ გამოსულა? როგორც ჩანს ვიღაცამ წაიყვანა. შევქეთი ვის უნდა წაიყვანა? ბიძია თურქუთ. მე მამას ვუთხარი, მაგრამ შევქეთს არა ლეგალური საქმეები ხომ არ აქვს. რატომ უნდა აიყვანათ? ჩვენ ვამბობთ რომ ადამიანი გაქრა იდრის. ხომ არ ვამბობთ რომ აიყვანეს? გისმენთ. კარგი, მოვდივარ. რა მოხდა ფერჰად? საით, ეზოდან დარეკეს. რაღაც საქმეა, გავალ. ისქანდერ, აბა გითხარი, რისი თქმა გინდოდა? შევქეთმა ისევ რაღაც ჩაიფიქრა თურგუთ. მალე ყველაფერს გავიგებთ. ღმერთმა ქნას ასე იყოს, მაგრამ თუ ასე არ არის, დაპირისპირება გველის. ბიძია, რა ხდება? ქემალის ძმიშვილი მოვიდა. მანქანა დატოვა და თქვა ბიძამისმა მოკითხვა გადმოგცა. რას ამბობ ფერჰად? რა მანქანა? იმ მანქანაში შევქეთის გვამია. გაგიჟდნენ? რას ნიშნავს შევქეთის გვამი? ფერჰად, რას ამბობ? თვითონ ნახე? შევქეთის გვამი რატომ გამოგვიგზავნეს? ქემალთან დაკავშირებით რამე გეგმა გქონდათ? შევქეთმა ქემალს გზაზე გადაურბინა. არ მესმის ქემალს ეს საიდან უნდა გაეგო. ეს სიტუაცია ჩვენთან ვინ დააკავშირა? ხვალ ქემალთან წავალ და ყველაფერს გავიგებ. ფერჰად, მანქანაც გაანადგურე და ცხედარიც. კარგი. ისკანდერ. ქემალთან რომ წახვალ უთხარი, ამას რუსო რომ გაიგებს, პასუხს მათ მოთხოვს. ვეტყვი ძმაო თურგუთ. ჯერ საქმეში გავერკვე. ყველაფერი ნათელი უნდა იყოს. გაერკვიე ძმაო. გაერკვიე. და რადგან იქ მიდიხარ, შენი შვილიც დააბრუნე. არ ვიცით მისი ქმარი ცოცხალი თუ გადარჩება. მეთაურო, ფიქრეთ ლეტო მოვიდა. რას ნიშნავს მოვიდა? ჰალილ იბრაჰიმმა და ოღუზმა მოიყვანეს. სად არიან? თქვენს კაბინეტში. კარგი. მოусმენ და ჩვენების მისაცემად დაგიძახებ. როგორც იტყვით მეთაურო. გისმენთ ბატონებო. მშვიდობა? ისევ სეირნობთ? პირდაპირ პოლიციაში შემოისეირნეთ? მეთაურო, პრობლემა გვაქვს. თქვი ბატონო, მაშინ მე მოგიგვარებთ, რადგან აქ ხართ?
ერთზე მეტი პრობლემა გქონიათ. sorununuz var. Kemal. ქემალმა შევქეთი მოკლა, Ölmedi. მაგრამ ის არ მოკვდა, არა? Öldü. მოკვდა. Ya რატომ მიუყვანეთ ის ადამიანი ქემალს? Kemal'e götürüyor. რას ელოდით? Ne yapacağını ვიფიქრეთ, რომ მოგვისმენდა და ყველაფერს გაიგებდა. Bizden yana olur diye düşündük. Makul mü? გაგება? გაგება და ქემალი? Ben karışmayayım მე უთხარი შეშვებოდნენ. Sen mi makul? შენი ბრალიცაა. Tepene adam dikiyoruz. ის კაცი იმიტომ წამოიყვანეს, რომ ვერ დამშვიდდი. წახვედი და იდრის ესროლე, თან ყველას თვალწინ. Çok iyi bu. რა კარგია სიძეს იმამრამა ერთმანეთი რომ იპოვეთ. რა გინდა თქვა? Sen ne demek მითხარი, istedin? Beni გინდა დაგიჭირონ? Ben getirdim. ფიქრეთი მე მოვიყვანე მეთაურო. Sonuçta იდრისმა ჩვენება არ მისცა. siz de alın. ფიქრეთი მოგცემთ და ამ საქმეს მორჩეთ. მორჩეთ. ამბობთ შევქეთი მოკლესო ის კაცი, თქვენი გატაცებულია და მხოლოდ ის გადარდებთ ფიქრეთი არ დავიჭიროთ. Aman Fikret içeri girmesin. Ama ეს საქმე როგორ ჩავფარცხოთ? İstemediğim მოვლენების ასე განვითარება არ გვინდოდა, თუმცა ეს ის შედეგია, რაც გვაწყობდა. Kemal artık ახლა ქემალი ჩვენს მხარეს იქნება. İyi. კარგი? Ya bu კიკები ამბობენ, რომ შურის საძიებლად ვიღაც რუსოს უნდა ველოდოთ. ileri gelecekmiş. Bu kikalar diyordu. რუსოს? დიახ, მეთაურო. Rus mu? რუსია? yok. არა, მეთაურო, დედამისი საფრანგეთიდანაა, მამა რუსული ოჯახიდან. ამიტომ ეძახიან ასე. Neci bu? ეს კაცი ვინ არის? Filozof mu? Düşmanlarına მტრების მიმართ სასტიკია. siz olduğu için kendisini öyle dedirtiyormuş işte. Ne iş? ძალიან კარგი. Bu acı გაერთიანდით. gelmeden არ მაინტერესებს რას გააკეთებთ, მაგრამ ამ რუსოს გამოჩენამდე გაერთიანდით. belli ki yok. გასაგებია, რომ რთული ბრძოლა იქნება. Evet. მომართლა, Fikret. ფიქრეთ ლეტო. Arkadaş, მეგობრებმა გითხრეს, რომ ამ გზას დასასრული არ აქვს, bize ancak რომ ახლა მხოლოდ სიკვდილი თუ დაგვაშორებს. söyledi. მითხრეს მეთაურო. Evet. ჰო, Bence ceza. გონი აჯობებდა ჩამჯდარიყავი. Yani ამ ორი ადამიანის ნდობა არ შეიძლება. edilmez. სიკვდილის გზას გაგიყენებენ. Yaşaması gereken სიკვდილის გზას. güne getirir onu. დამიჯერე. Alican, ალიჯან, Buyurun komutanım. დიახ მეთაურო. Fikret ფიქრეთ ლეტო ჩვენებას მოგცემს. Idris'te იდრისისთვის მას არ უსვრია.